არის ხო? რატო? რამოდენიმე კაცი გადაგვაკეთებია. უცებ ჩავწირდა რა, არ მირჩება. მე ეშლებიან ცოტა. არ გვეიშლება სად წავა, ჟურნალისტები არიან. დაბა დარჩება. ლელა გადექი. ლელა. სუპი დარჩება რა სუპი. კარგი. მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ჩართვაში. ჩვენ ვიმყოფებით საკონსტიტუციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც თქვენ ხედავთ, რომ არიან ადგილობრივი ჟურნალისტები შეკრებილი და ისინი სოლიდარობას გამოხატავენ იმ ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც ქართული ოცნების პოლიციურმა რეჟიმმა სავარაუდოდ გზის გადაკეტვის ბრალდებით, ასე რომ ვთქვათ, დააკავა. აქ შეკრებილი ჟურნალისტები აპროტესტებენ ამ ქვეყანაში თავისუფალი მედიის დევნას და თავისუფალი ჟურნალისტების დევნას. მედია კრიმინალი არ არის, აი ამ სლოგანით იმართება, ასე რომ ვთქვათ, დღევანდელი საპროტესტო და სოლიდარობის აქცია ამასთანავე და ჩვენ შევეცდებით, რომ ჟურნალისტების ხმა კიდევ ერთხელ მოგასმენინოთ და მოგასმენინოთ მათი აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად აბსურდში შევიდა, ასე რომ ვთქვათ, რეჟიმი, მათი რეპრესიები და როგორ გადავიდა რეჟიმი ახალ ეტაპზე და იწყებს უკვე ჟურნალისტების დევნას იმ აბსურდული მიზეზებით და ბრალდებებით, რომ მაგალითად, აი ნიღბის ტარების გამო შეიძლება დააკავონ ჟურნალისტი, ქუჩაში დგომის გამო შეიძლება დააკავონ და ხელი შეუშალონ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში. სანამ ვთქვათ კონკრეტული ჟურნალისტების შეფასებებს მოვისმენდეთ, ასევე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელს, მზია ამაღლობელს, რომელიც პატიმრობაში იმყოფება, ევროკავშირის ადამიანის უფლებათა უმაღლესი ჯილდო გადასცეს, ეს არის სახაროვის პრემია. ამის შესახებ დღეს რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი. მზია ამაღლობელთან ერთად ეს პრემია მიიღო ლუკაშენკოს რეჟიმის პატიმარმა ანდრეი პოცობუტმაც და რომელიც მზია ამაღლობელის მსგავსად ისიც რეჟიმის ტყვეობაში იმყოფება, ის პატიმარია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეს იმ თვალსაზრისით, ამ პრიზის აღება, რომ მზია ამაღლობელი გახდა ამ პრიზის მფლობელი, მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ევროპა ხედავს ქართველი ხალხის ბრძოლას თავისუფლებისთვის, დემოკრატიისთვის ბრძოლას და ასევე მზია ამაღლობელის ხმა ევროპარლამენტში და ასევე მსოფლიოსთვის არის ქართველი ხალხის ხმა და საშუალება იმისათვის, რომ მივაწვდინოთ ჩვენ ქართველმა ხალხმა საზოგადოებას ჩვენი ბრძოლის შესახებ ინფორმაცია, რომ ქართველი ხალხი დღემდე იბრძვის იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში დემოკრატია არსებობდეს, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არსებობდეს და იყოს თითოეული მოქალაქის უფლება დაცული და მათ შორის ჟურნალისტებს არ გვეშლებოდეს ხელი ჩვენი პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე რომ ვთქვათ, ნაბიჯი აი ამ ბრძოლაში. რა თქმა უნდა, მზია ამაღლობელის დაჯილდოებას გამოეხმაურნენ მაღალი რანგის თანამდებობის პირები, ევროპარლამენტარები, გამოეხმაურა მათ შორის საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ამბობს, რომ სახაროვის პრემია არა მარტო არის მზიას ხმა, არამედ ეს არის თავისუფალი და ღირსეული ქართველი ერის ხმა იმ ბრძოლაში, რომელიც რამდენიმე თვეა ამ ქვეყანაში მიმდინარეობს და იმ ხალხის ხმა, რომელიც 9 თვეზე მეტია იბრძვის იმისათვის, რომ საქართველო დაუბრუნდეს დემოკრატიულ გზას. ასე გაშმაგებით, რომ ეს არა და პირველ რიგში მათ არ მოუტანს სიკეთეს და დროზე გაათავისუფლებენ ჟურნალისტები, რომლებიც დააკავეს. მათ შორის ფორმულას ჟურნალისტები, რა თქმა უნდა, სოლიდარობას ვუცხადებ ფორმულას ჟურნალისტებს, რომლებიც დააკავეს და რა თქმა უნდა მზია ამაღლობელი, რომელიც უკანონო პატიმრობაშია უკვე რამდენი თვეა და რა თქმა უნდა ის ადამიანები, რომლებიც სიგრძის პატიმრები არიან ამ ქვეყანაში, გაათავისუფლონ. ჩვენ ვართ ჟურნალისტები, ჩვენ ვაშუქებთ ახალ. ამბავს, ჩვენი დევნა არავისთვის არ იქნება სიკეთე. არც იმ პოლიციელებისთვის იქ, რომლებიც გვიღებენ ახლა ფოტოებს, არც იმათთვის, ვინც დატყვევებულ ადამიანებს საგნებში, ისე რა ქვია, წინასწარი დაკავების იზოლატორებში თუ დაკავების მანქანებში ფიზიკურად უსწორდებიან და ფსიქოლოგიურ ტერორის ქვეშ ამყოფებენ, არავისთვის ეს სიკეთე არ იქნება. ეს ყველას დაუბრუნდება მერე სათითაოდ. ყველას მოუწევს ამაზე პასუხისმგებლობა, დღეს იქნება თუ ხვალ იქნება. დაანებეთ მედიის დევნას თავი. მადლობა. დაანებეთ მედიის დევნას თავი, ამბობს ბათუმელების მთავარი რედაქტორი ეთერ თურაძე. ეს სოლიდარობის აქციაზე იმყოფება, ასევე ჩვენ მოგასმენინებთ სხვა ჟურნალისტების მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად რეპრესიულია დღეს ქართული ოცნების რეჟიმი თავისუფალი სიტყვის მიმართ. ნაზი, მოგესალმები ბათუმელების ჩართვაში. ნაზი რეხვიაშვილი, ჟურნალისტი. მოვისმენთ ნაზი თქვენს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მდგავართ დღეს აქ და რეალურად რა მდგომარეობაში უწევს დღეს მედიას, თავისუფალ მედიას მუშაობა აი ამ რეპრესიული რეჟიმის პირობებში. ხო, მე დავსვავ და რატომ არის სოლიდარობა ჩვენ რატო ვდგავართ კი არა? რატო არ დგანან ის ჟურნალისტები, რომლებსაც გონიათ, რომ ახლა აქვთ სასათბურე პირობები შექმნილი, რომლებსაც გონიათ, რომ მილიონებს რო იღებენ ჩვენი გადასახადებით შევსებული ბიუჯეტიდან, ცალკე ქართული ოცნებისგან და პროპაგანდისტულ მანქანაში არიან ჩართული ჭანჭიკებად. რატო გონიათ იმათ, რომ ეს პროცესები მათ კარზე არ მიაკანონებს, იმიტომ რომ რეჟიმი როდესაც გახდა უკვე მთლიანად რუსული და ჩვენ რასაც თვალს ვადევნებთ, ეს არის სცენარი, რომელიც რუსეთში განვითარდა და ვხედავთ უამრავი დაკავებული ჟურნალისტი იქ და დახოცილი ჟურნალისტები. აი იმ გზას გავდივართ ახლა საქართველოში და ქართული მედია ჯერ შემზღუდავი კანონებით სცადეს, რომ დაედუმებინათ ბოლომდე, რადგან ვერ დაადუმეს ამ კანონებით და რადგან მაინც პატიოსან სიტყვაზე მუშაობს ზოგიერთი ორგანიზაცია მართლა და ენთუზიაზმზე, ახლა გადაწყვიტეს, რომ უკვე დაკავებები დაიწყონ და ამით შეაშინონ დანარჩენი. ჟურნალისტს აკავებენ ქუჩაში დგომის გამო, ხო? აი იმ აბსურდამდე მივედით, რომ პირბადის გამო შეიძლება დააკავონ ჟურნალისტი და ჩასვან 15 დღით. სხვა რაღაცა, დიახ, დიახ. რა თქმა უნდა. ამათ მიზეზი არ ჭირდებათ, ამათ ჭირდებათ, რომ მაგრამ მაინც კომიკური რომ არის, თუნდაც ეს ქცევა, დიახ. ამ რაღაცას, რომ სხვები გაჩუმდნენ და სამწუხაროდ ვხედავ, რომ გაქრწნა იწყება ქართული მედიის, ანუ კრიტიკულ მედიას უპირებენ დადუმებას და დანარჩენს, ვისაც დაიტოვებენ, პროპაგანდისტულ მედიას, გაქრწნილი მედია. პროპაგანდისტული და გაქრწნილი ზუსტად და მე მართლა აი ბოდიშსაც აღარ მოვიხდი იმ კოლეგების მიმართ, რომლებიც ამას ახლა ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ ეს აუცილებლად დააზარალებს ყველას, დააზარალებს სახელმწიფოს, დააზარალებს თითოეულ მოქალაქეს, რომლის ხმაც ამ სახელმწიფოში აღარ იქნება არსად. ვერავინ ვეღარ გაიგონებს ვერსად არც ერთი მოქალაქის ხმა, არც ერთი პრობლემა, არაფერი რაც აწუხებს მოქალაქეებს არ იქნება გაჟღერებული, იმიტომ რომ რეჟიმს სწორედ ეს უქმნის დისკომფორტს, რომ რის გამო გვდევნიან ჩვენ, იმის გამო გვდევნიან, რომ ჩვენ ამაზე ვწერთ, ვლაპარაკობთ და მართლა აი ვაკეთებთ იმას, რასაც ქვია კორუფციასთან ბრძოლა და რასაც ქვია სახელმწიფო ინტერესების, ადამიანის უფლებების დაცვა და ამის გამო გვდევნიან, თორე ჩვენ რომ ვიყოთ გაჩმეულნი, ჩვენ რომ ამ ადამიანებს მართლა რაღაცა ვუშავებდეთ ისე როგორც პროპაგანდირებენ, რეჟიმს არ მოსწონს კრიტიკული ხმის მოსმენა, არ ვიქნებოდით დევნის ობიექტი და ჩვენ შეგვიქმნიდნენ სასათბურე პირობებს, რაც რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა და იმიტომაც ვხდავართ ქუჩაში და აუცილებელია ეს სოლიდარობა გამოხატოს ყველამ. მადლობა ნაზი. ირინა, ბათუმელების ჩართვაში ხარ. მინდა კიდევ ერთხელ მოისმინონ ადამიანებმა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი თავისუფალი მედიის არსებობა ამ ქვეყანაში და რა რეალობასთან გვაქვს დღეს საქმე, როდესაც ფაქტობრივად ჟურნალისტების დევნა დაიწყეს 15 დღით არიან მე მგონი, ხო? პატიმრობაში. ბახო სანაია, ასევე მისი კოლეგები, დაახლოებით 3-4 ჟურნალისტი უკვე. მხოლოდ იმიტომ, რომ მას ბრალდების მხარე ედავება რაღაც ქუჩაში დგომას თუ გზის გადაკეტვას. აი ამ მიზეზით უკვე სვამენ დღეს ჟურნალისტებს ციხეში, ხო? რა სურათი გვაქვს და რა რეალობა გვაქვს? ამაზე რომ მსჯელობთ, აი რა მნიშვნელობა აქვს ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიისთვის კრიტიკული მედიის არსებობას, უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემაშია ქვეყანა და ძალიან გვიჭირს. მაგრამ ნახეთ, ჩვენ არ გვიკვირს ჟურნალისტებზე თავდასხმა, ყველა ხელისუფლებას ჰქონდა ეს ცდუნება, მაგრამ არ გამიკვირდება კითხვის დასმის გამოც რომ დაგვაკავონ, კი ბატონო. დღეს იმის გამო აკავებენ, რომ გარეთ არიან. ძალიან რთულია იქ დაჯერება, ერთმა ქეთამ გადაკეტა გზა, ერთმა ვახომ გადაკეტა თუ ვინ. საქმე იმაშია, რომ ჩვენი კონსტიტუციური უფლებები ზღუდება. თუნდაც კონსტიტუციური უფლება არის მზის გადაკვეტვა და გვაქვს ჩემს უფლებას ამის უფლება. და კონსტიტუციური უფლება მაქვს ამისი და ეს ახალი კანონები ამ უფლებას მიზღუდავს. ხალხნო, ძალიან მიჭირს ამაზე საუბარი, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენს არსებობას, კრიტიკული მედიის არსებობას, მაგრამ როგორც ჩანს, კიდევ ერთხელ არის ამის ხაზგასმა აუცილებელი. როდესაც თქვენ გაგიჭირდებათ იმის მთქმელიც კი არავინ დარჩება ქვეყანაში, რა ტიპის გასაჭირი მოგადგათ კარს. არავინ იქნება იმის მთქმელი, რომ თქვენთანაც მოაგაგუნა უსამართლობამ. აი ახლა სხვადასხვა მიზეზის გამო, შიშის, ეწოლის, წნეხის, კონფორმიზმის არ აქვს მნიშვნელობა. ახლა თუ არ გამოხვალთ და ეხლა თუ კომფორტულად გრძნობთ თავს, ან თავს იტყუებთ, აუცილებლად დადგება შედეგი, რაც თავს არ დამალავს და ეს შედეგი იქნება ის, რომ თქვენც ამ გასაჭირში აღმოჩნდებით, მაგრამ სხვათა შორის გუშინ რუსთაველზე როცა გააჩერეს ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც ხაზგასმით ამბობდა, რომ პროტესტთან შეხება არ აქვს, თქვა რომ არ მეგონა თუ კი მეც შემეხებოდა ეს რეპრესია და გამაჩერებდნენ პირბადის გამო. აი მსგავს სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეს ნებისმიერი მოქალაქე, ხო? დამიჯერეთ, იმის გარანტიაც კი არ არსებობს, რომ დღეს აი აქ რომ ვდგავართ, ამის გამო მოგვაკითხონ, სულაც არ არის აუცილებელი ქუჩის გადაკეტვა ან გადაკეტვის მცდელობა. აი აქ რომ ვდგავართ, ან კრიტიკულ კითხვას ვსვამთ, ამის გამოც შეიძლება დაგვაკავონ. როგორც ის გოგონა იყო გაოგნებული გუშინ და იძახდა, რომ არ მეგონა, მეც თუ ამ პრობლემის წინაშე აღმოვჩნდებოდიო, ბევრი აღმოჩნდება ამ პრობლემის წინაშე. ამიტომ სოლიდარობა, კონსტიტუციის ერთგულება და ერთმანეთის გატანა ბოლომდე. ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით კანონები, რა თქმა უნდა ვიცით კონსტიტუცია, მაგრამ ისიც ძალიან კარგად ვიცით, რა არის შეუთავსებელი ჩვენს მთავარ კანონთან. ამისთვის ვიბრძვით ჩვენი თავისუფლებისთვის, ვიბრძვით ჩვენი შვილების თავისუფლებისთვის და ევროპული მომავლისთვის. მადლობა ირინა. შევეცდები რომ სხვებსაც გავესაუბრო, აქ მყოფ ადამიანებს. დათო ტრაპაიძე, ბათუმელების ჩართვაში ხარ, მოგესალმები. ის რომ რუსული მედია, რუსული კანონი უფრო სწორად მედიას, არა მარტო მედიას კლავს ზოგადად და ზოგადად სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას კლავს, ამაზე ვესაუბრებით საზოგადოებას თითქმის მთელი ორი წელია, ხო? თუმცა ვიღაცებს ჯერ კიდევ არ ჯერათ, რომ შეიძლება ამ რეპრესიებმა მათ კარებზე დააკაკუნოს. რა შეგვიძლია კიდევ ერთხელ უთხრათ ამ ადამიანებს და ის როგორ შეგვიძლია კიდევ აუხსნათ, რომ რეპრესიები მხოლოდ ჟურნალისტებისთვის არ არის დღეს, რომ ის ნებისმიერ მოქალაქეს შეიძლება მიადგეს ხვალ. რა თქმა უნდა, ეს მართლწუხები შეიძლება დღეს ვერ გრძნობთ, რომ თქვენ კისერზეა, მაგრამ აუცილებლად იგრძნობთ რამოდენიმე ხნის შემდეგ. ეს არ არის რაღაც რომანტიზირებული 37 წელი, ეს არის რეალური საფრთხე, რომელიც ჩვენ გველოდება დღეს თუ არა ხვალ და ზეგ. და ამას ნამდვილად იგრძნობს საზოგადოება თავის კანზეც. ეს არ არის მარტო რომ ვიღაც ჟურნალისტი დაიჭირეს, ვიღაცა რაღაც მათთვის არა მისაღები აზრის გამო მაგალითად დაატუსაღეს. ეს არის ის აკრძალვები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში გამოინაცვლებს სხვა სიბრტყეში. ეს არ იქნება მარტო პოლიტიკური შეხედულების გამო დატუქსვა, ან რაღაც შეხედულების რაღაც აი მაგალითად რომელი პარტიის მომხრე ხარ ან არ ხარ მომხრე. ეს გაცილებით უფრო ღრმა და ასე ვთქვათ, დიდი რისკის შემცველი ასე ვთქვათ, ფაქტია და ამას სათანადოდ თუ არ მივაქციეთ ახლა ყურადღება, ხვალ და ზეგ სწორედ ისეთივე შედეგი გვექნება, როგორიც იყო საუკუნის დასაწყისში, იგივე 27 წლიდან 35 წლამდე. და ეს არ არის აუცილებელი, რომ იყოს ადამიანის დახვრეტა. ჩვენ შეგვიძლია სოციალურ ქსელშიც ვნახოთ თუ როგორ ხრეტენ ადამიანებს სიტყვებით, ქმედებებით და სადამჯელო სხვადასხვა მექანიზმებით. ღმერთმა უქნას, რომ იმ ისევ ის რაღაც გავიმეორეთ ნაბიჯები, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამას ეს პირი ამ გეზს ეს პირი უჩანს და თუ დროულად არ ვიმოქმედებთ, თუ დროულად არ გავიაზრებთ, რომ ეს არ ეხება მარტო კონკრეტულ ადამიანებს, არამედ ეხება ყველას, იქნება მერე მართლაც ძალიან გვიან. მადლობა დათო. ნანა, ბათუმელები ჟურნალისტია და მინდა ჩემი კოლეგის აზრიც გაგიზიაროთ ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ დღეს რეალურად მივედით იმ მდგომარეობამდე, როდესაც ჟურნალისტები უკვე ციხეში მიდიან იმის გამო, რომ მათ ქუჩის გადაკეტვას ედავება მაგალითად რეჟიმი და პირბადე რატომ გიკეთია, აი ამ მიზეზით შეუძლიათ დააკავონ ჟურნალისტი და გაუშვან ციხეში, ხომ? რა მოცემულობა მივიღეთ, თუნდაც საზოგადოების რაღაც ნაწილის დუმილის გამო და არის თუ არა თუნდაც. ეს მიზეზი იმისა, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილი მაინც რჩება, ხო, ინერტული ამ რეპრესიების მიმართ და რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც სოლიდარობა ჟურნალისტების მიმართ და საზოგადოებისთვის კიდე იმის შეხსენება, თუ სინამდვილეში რა მდგომარეობაში უწევს ამ ქვეყანას ცხოვრება და გადასვლა. სოლიდარობა არის უმნიშვნელოვანესი და სოლიდარობა არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღი ქართული ოცნების პრემიერის კობახიძის მიერ დაანონსებული ნულოვანი თანაგრძნობის წინააღმდეგ. ნულოვანი თანაგრძნობა კი არა, აბსოლუტური სოლიდარობა ამარცხებს სიბნელეს და ამარცხებს რეჟიმებს. სწორედ ეს იციან ძალიან კარგად სხვათა შორის, ვერ ვიტყვი რომ ვერ ხვდებიან სოლიდარობის მნიშვნელობას და ამიტომაც ცდილობენ რომ ეს სოლიდარობა გატყდეს. მეორეს მხრივ საბედნიეროდ ქართულმა საზოგადოებამ აჩვენა სოლიდარობის საუკეთესო მაგალითები ბოლო ერთი წლის განმავლობაში. ჩვენმა კოლეგებმა, ჟურნალისტებმა აჩვენეს სოლიდარობის და კეთილსინდისიერების და სიმამაცის საოცარი მაგალითები. ეხლა ჩვენ ვართ ფორმულა სოლიდარობის აქციაზე, სამი ჟურნალისტია, ერთი. მე მგონი მეოთხეც გაემატა დღეს, ირაკლი წულაძე თუ არ ვცდები. კი ბატონო, დაკავებული და ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, როგორ ხდება, ილუსტრირება იმისა თუ როგორ ხდება დამოუკიდებელი კრიტიკული მედიის დევნა ქვეყანაში და როგორ ვუყურებთ ამას ჩვენც კოლეგებიც და არ ვრჩებით განზე და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ყველას აქ მოსულ ჟურნალისტს აბსოლუტურად ყველას აქვს თავისი საქმე, თავისი დედლაინები, თავისი სიუჟეტები მოსამზადებელი, მოდიან იმისთვის, რომ უთხრან თავიანთ კოლეგებს, რომლებიც ახლა იმყოფებიან საპყრობილეში. თქვენ მარტო არ ხართ. ჩვენ გვახსოვს ვინ არის ციხეში, ჩვენ გვახსოვს ყოველ დღე სინდისის პატიმრები. ჩვენ ყოველდღე ვნახულობთ სინდისის პატიმრების წერილებს, რომლებიც ქვეყნდება Facebook-ზე. და სოლიდარობა არის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ინერტულია, სამწუხაროდ ხდება ის რაზეც მედია, რაზეც ჩვენ სხვა მედია გამოცემები ერთი წლის და ორი წლის წინაც წერდნენ, რომ საზოგადოებას გააჩუმებდა რუსული კანონები. და ეს იყო დიდი საფრთხე. და ეხლა საუბრობთ ასევე ხმამაღლა იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს შემდეგი საფრთხე და შემდეგი საფრთხე არის მედიის განადგურება, რაც უდრის პირდაპირ ქვეყანაში სამოქალაქო საზოგადოების განადგურებას, მოქალაქეების ხმის აბსოლუტურ გაქრობას და მხოლოდ პროპაგანდის ხმის დატოვებას, რაც იქნება სრული კატასტროფა. და სანამ დროა, როგორც მზია ამაღლობელმა მოგვწერა ციხიდან, სანამ დროა, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ არავინ გაგვაჩუმოს, კი ბატონო და ჩვენი კონსტიტუციური უფლება, რომ არ წაგვართვან, რომ ვილაპარაკოთ და ვიბრძოლოთ თუნდაც ჩვენი უკეთესი მომავლისთვის. შეგახსენებთ მეგობრებო, რომ დღეს ბათუმში ჟურნალისტები შეიკრივნენ სოლიდარობის მიზნით და ისინი გამოხატავენ სოლიდარობას ფორმულას დაკავებული ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც სავარაუდოდ გზის გადაკეტვის ბრალდებით დააკავეს. და შევეცდები, რომ კიდე გავესაუბროთ აქ მყოფ ადამიანებს. თეონა, მოგესალმები, ბათუმელების ჩართვაში ხარ, რადიო ჟურნალისტი. ეხლა ბათუმელების ჩართვაში ხარ. სოლიდარობის მიზნით ვართ დღეს ჟურნალისტები აქ, პრინციპში გამოვხატავთ ჩვენი კოლეგების მიმართ თანადგომას, ვინც რეჟიმმა მხოლოდ იმიტომ დააკავა და გაუშვა ციხეში, რომ ისინი თავიანთ პროფესიულ მოვალეობას ასრულებდნენ, ქუჩაში იდგნენ და აი ეს რეპრესიები ვხედავთ, რომ ნელ-ნელა მიდის თითოეულ მოქალაქემდე, ხო? კი, რა შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვთქვათ ამასთან დაკავშირებით? რატომ არის ერთად დგომა მნიშვნელოვანი, რატომ არის ამაზე საუბარი მნიშვნელოვანი და რა ვიცი, გისმენთ, შენ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით? ზოგადად, რა ვიცი, ახლა ბოლო თვეებმა და ეს რაღაცა წლებმა მაჩვენა, რომ ძალიან უჭირს ქართველ ადამიანს, თუნდაც ესე ლოკალურად რო ვთქვათ, აი სადაც მუშაობ, თუნდაც იქ, როცა ხმა არის ამოსაღები და პოზიცია არის დაფიქსირებელი, ერთად დგომა და რაღაც აი უმრავლესობის ძალისხმევის არჯერა თუ ეშინია თუ საკუთარი თავის შესაძლებლობების არჯერა არ ვიცი. საერთოდ ვფიქრობ, რომ რანაირად შეიძლება ისე ეხლა ვამბობდი, რომ აი თავმოყვარეობაზე გადის უკვე რანაირად შეიძლება დაკარგოს ადამიანმა თავმოყვარეობა ისე რომ დაივიწყოს, რომ მისი შვილი ამ ქვეყანაში აყიდებს ცხოვრებას, თვითონ ამ ქვეყანაში არ მართალია გვეპატიჟებია რომ წადით და. მუშავე და იყავით ემიგრანტები, რომ აი როგორ უნდა გახვიდე ამ თავმოყვარეობის ზონიდან ისე, რომ აი ყველაფერს ხაზი გადაუსვა და ოღონდ შენ თბილად იყო და ხო ამბობდი, რომ ფიქრობდი, რომ მათამდე არ მივლენ იმ შემთხვევაში თუ ჩუმად იქნებიან. წარმოგიდგენია, ანუ ჩემს გვერდით. თუმცა ისტორია და პრაქტიკა აჩვენებს, რომ სიჩუმე არ იცავს ადამიანებს რეჟიმისგან, ხო? დიახ. გოგო, აი გოგო წარმოგიდგენიათ, აი ნიღაბი ჩამოწირი, პირის რო აჩვენა. პოლიცია სასაცილოა. მაგ ვიდეოზე არ ვიცი, ახლა შეფასებას კი არ ვაკეთებ, მაგრამ ძალიან შემეცოდა თან ეს გოგო. ანუ პრინციპში ეს არის ლუსტრირება იმის, როგორ შეიძლება რეჟიმი მიცდეს თითოეულ მოქალაქეს, მისი სიჩუმის და მიუხედავად. პირის ღრუ აჩვენა, ჩამოწირა, პირში შეახედა ფაქტიურად პატრონს და თან მე არ ველოდებოდიო ამას, რომ ანუ შეურაცხყოფად მიიღო ეს ამბავი, რომ როგორ გამაჩერა ესო. იმიტომ რომ უბრალოდ იმ ადგილას გაიარა, რუსთაველი იყო, მე მგონი, ხო, რუსთაველის ტერიტორია იყო და გააჩერეს. ყველასთან მივლენ ნებისმიერთან, ვინც არის კრიტიკულად განწყობილი, ვინც არ არის, მარტივად რომ ვთქვათ, ხელისუფლების მომხრე და არის კრიტიკულად განწყობილი, არა აქვს მნიშვნელობა, მეცნიერი იქნება, პედაგოგი იქნება, ჟურნალისტი იქნება, რა ვიცი, ადამიანები თუ იმას ვერ ხვდებიან, რომ თუ ამ ქვეყანაში რამე გაკეთებულა მედიის დამსახურებაა და არა სამთავრობო სექტორის, ამას თუ ადამიანი ვერ ხვდება, ახლა რა ვიცი, ჩემი ერთი კომენტარით ალბათ თვალნათელი ეს ყველაფერი არ გახდება. მაგრამ ეს ეხა ხო არ დაწყებულა ეხა კი ბატონო. ცვლილებებიც იგეგმება, აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში მუშაობ, ხო თეონა? ხო, 300-მდე ჟურნალისტია, როგორც ვიცი, აქ დასაქმებული, მაგრამ დღეს ხედავთ სამ ადამიანს თუ ოთხ ადამიანს. რაზე მეტყველებს ეს? ნუ ალბათ რის ილუსტრირებაა, ასე რომ. ნებისმიერი სამსახურისთვის, ახლა არ ვიცი, აი სოლიდარობის, ერთად დგომის, შიშისგან გასვლის, არ ვიცი, ყველას ხო. შეშინებულმა ჟურნალისტმა როგორ უნდა დაიცვას დაჩაგრული მოქალაქის უფლებები? ცოტა წარმოუდგენელია, ხო, აი ამის ყველას ყავს შვილი, ოთხი შვილი მყავს და ასე თამამად იმის თქვა, რომ ვაიმე, ხა შენ ალბათ არა გაქვს გაქვს იმის ფუფუნება, რომ რაღაცა ალტერნატივა, ყველას გვჭირდება სამსახური, დღეს ისეთი კრიზისია ქვეყანაში, არა მხოლოდ პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური, ყველას გვჭირდება სამსახური, ყველას ჭირდება შემოსავალი, ყველას ყავს შვილები და არ ვიცი, ორი და სამი ოჯახის არჩევი, ხო? მაგრამ ეს უფლებას არ გაძლევს ადამიანს, რომ შენს გვერდით როცა ადამიანს, აი უკვე წარმოუდგენელია ჩემთვის, რომ უსამართლოდ აკავებენ, უსამართლოდ ბრალს დებენ, იმიტომ რომ უბრალოდ აქციაზე დგას და ხელისუფლება არ, აი აკავებენ, იჭერენ და შენ შეგიძლია უბრალოდ გაიარო. არ ვიცი, ეს ჩემთვის ისეთი და მეორე დღეს მოგაკითხოს პოლიციამ, ხო? რომ აი რუსთაველზე დადიოდი პირბადით და ამის გამო შეიძლება სასამართლოში მოგიწიოს მისვლა. ხო და ეს მათი ტერმინები, არ ვიცი, ყველანაირი სხვა არს და ჩარჩოს ხდება, რომ რანაირად იხსენიებენ აქციის მოქალაქეებს, სათნო წარმოუდგენელი აკაცუკები და არ ვიცი რა საერთოდ რა ტერმინებია. ეხლა ვამბობდი, რომ მზია გაიღო პრემია და რამდენიმე მიმართულებით გაიცემა. სახაროვის პრემია აიღო, დიახ. უკვე ვიცი დაახლოებით რა კონტექსტში გაკეთდება ქართული ოცნების მხრიდან ამასთან დაკავშირებით შეფასებები, ისე ვიტყვიან, რომ deep state-თან რაღაცებს დააკავშირებენ და არ იქა უნდა დაეგმოთ პირიქით მზიას აქცია და რას ქვია აჯილდოებენ პრემიით. ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ პოლიციელზე ხელის დარტყმა კი, კანონით არის დანაშაული, მაგრამ ეს არის პოლიცია. მზიამ დაარტყა პოლიციას ხელი, თუ მზიამ დაარტყა ხელი სისტემას და მზიამ რომელიც ჩაგრავს მოქალაქეს რომელიც ჩაგრავს მოქალაქეს, რომ მზია მთელი ცხოვრება, რაც მე მახსოვს, ადამიანს არ აქვს პირადი ცხოვრება, მთელი ცხოვრება მუშაობს, შრომობს, საქმეს აკეთებს, რისთვის ადამიანები, მზია მისთვის აკეთებს ამას? მზია შეეძლო გაეხურა კარი და ყოფილიყო, რა ვიცი, განათლება აქვს და ყველაფერს შეძლებდა მზია, მაგრამ რისთვის აკეთებს ამას ძალიან გთხოვთ მითხარით? ადამიანებისთვის, ქვეყნისთვის არ აკეთებს? რანაირად უნდა ვერ დაინახო ერთი ადამიანის, რედაქციის, ჟურნალისტების ამხელა ძალისხმევა, რომ შენი ქვეყანაა, თორემ მათი პირადი კეთილდღეობა კი არა. ბოლოს და ბოლოს ყველა შევძლებთ, რომ გავიხუროთ კარი და წავიდეთ ემიგრანტად და ვიმუშაოთ და ყველას გვაქვს ჰუნარები, რომ რაღაც საქმე ვაკეთოთ, ხო, მაგრამ აქ მთავარია ვთქვათ სახელმწიფოს ინტერესები და ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვა, ხო? დემოკრატიის დაცვა და ჩვენი უფლებების დაცვა, რომ ვიცხოვროთ კარგ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყანაში. მაგას ვამბობ, ანუ საკუთარი უფლებების დაცვა არ იციან. აი ძალიან ბევრი ისა მაქვს ნანახი, ფაქტიც გინდა ვიდეო რაც ინტერნეტში დავსვე, აი ადამიანს შეიძლება შეურაცხყოფას აყენებენ, მართალია იცის, მაგრამ თავის დაცვა არ იცის, გესმით? ანუ ადამიანი შეიძლება დააბულინგონ და ის თავს ვერ იცავს. არ ვიცი, თავმოყვარეობის იქეთ გასვლა, ამას უნარი არ ჭირდება. როცა რაღაცა გეცემა, ან საფრთხე გაქვს, ყველა ადამიანი ხვდება, რომ უნდა აიცილოს ეს საფრთხე თავიდან. ეს ძალიან მარტივია ადამიანო, მაინდამაინც თავში ქვა უნდა ჩაგეცეთ. ეს დაგვრჩათ მარტო. თავში ქვაც ჩაგეცემათ ვიღაცის ხელით. და ნახეთ უამრავი ადამიანი, რომ რაღაცა ჩამოვარდა მოკვდა და არავინ არ იჯება და ასეთ სახელმწიფო გინდათ, მე არ ვიცი. ეს უბრალოდ თავმოყვარეობაა. ვიცი ჩვენი რაღაც წლების აღზრდის, გაზრდის, ყველაფრის ბრალია, რომ პირში წყალი გვაქვს ჩაგუბებული, მაგრამ ადამიანებო, თქვენ შვილებს რა მაგალითს აძლევთ? რა მაგალითს, რომ უსამართლობას ესე გვერდი ჩაუარონ, გააგრძელონ გზა და მე არ შემეხება, შეგეხებათ, შეხებულიც გაქვთ, უბრალოდ ვერ ხვდებით ამას. შეხებულიც გაქვთ. ეხლა სასწავლებლებს რომ შეეხება და განათლების სისტემა რომ ამოიქოქება და უამრავი პედაგოგი, უამრავი მეცნიერი, უამრავი მუშაკი რომ დარჩება. ძალიან დამაზიანებელი რეფორმა შემოაქვთ სინამდვილეში. რომ შეყრიან ამ ბავშვებს და 500 პირობითად 500 პედაგოგი რო არის და 300 იქნება და ეს 200 პედაგოგი სად წავა? აი მაინტერესებს სად წახვალ? გააპროტესტებთ რამეს? გააპროტესტებთ, მოგიტევთ ქვეყნის დატოვება. და რო არ გააპროტესტებთ, რას აპირებთ? ანუ უხელფასოდ რამდენ ხანს იქნებით? ვერ დაწევთ, ვერ იტყვით, სასამართლოში სარჩელს ვერ შეიტანთ. მედია არ იქნება, ვისთან ვიყავთ? იმედთან? ვისთან ვიყავთ საზოგადოებრივ მაუწყებელთან? სად გააპროტესტებთ, ვინ გაგაშუქებთ? ვერავინ, ვერაფრით ვერ დაგეხმარებათ ხალხო. ნუ თუ თქვენთვის ეს არჩევანია, ეს ქვეყანა მაინც გადარჩება. მაგრამ წლების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ იელა, რომ იმ მედიის წარმომადგენლები, ანუ ამ შემთხვევაში ხა ჩემს პროფესიას ვსაუბრობ, რომ ესე მარტივად ადაპტირდებიან რა. იყო იმ ხელისუფლების გაჩნია რასთან ვადაპტირდებით, ხო, რეჟიმთან ადაპტირება, მე მგონი ნორმალური არ არის. აი, ვინ დავინახეთ ჩვენ ეხა ვხედავთ, რომ პორტირდებიან ეს ადამიანები მარტივად რომ ვთქვათ, წინა ხელისუფლების დროს რაღაცა არ მოწონდა, გადმოვიდა, ეხლა მოწონს, თუ მიხვდება რომ ამ ხელისუფლებას უკვე წყალი აქვს შეყენებული, მოძებნის რაღაცას მოძებნის და მოირიგებს ახლა ამბობას. ბევრი რამე გვაქვს ნანახი, მაგრამ მე მჯერა ნამდვილად, რომ ის კი არა რომ რაღაცა ქართველებთან არ გაუათეს და ჩვენ რუსეთი არ გავხდებით. ჩვენი ხალხი ძალიანაც მიჩვეულია, აი ესე დუმარედ ყოფნას და თავში რო ჩარტვა, ხშირ შემთხვევაში არც არაფერს არ ამბობენ, მაგრამ მე მჯერა იმ ადამიანების, ვინც წლების განმავლობაში ღიად ამბობს, არ ეშინია, აფიქსირებს თავის და სოლიდარობაც შეუძლია, მხარდაჭერაც შეუძლია და არ ეშინია, რაც მთავარია, ამ ადამიანების მჯერა, რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩება აუცილებლად. წარმოუდგენელია, რომ ამ სიბნელემ მოერიოს ჩვენ ქვეყანას, ეს გამორიცხულია. თეონა, მადლობა, რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. ბათუმელების ლაივს ვინც ახლა შემოუერთით, შეგახსენებთ, რომ ადგილობრივი ჟურნალისტები მართავენ სოლიდარობის აქციას ჩვენი იმ კოლეგების მხარდასაჭერად, რომლებიც პატიმრობაში იმყოფებიან დღეს მხოლოდ იმის გამო, რომ მათ ედავებიან ქუჩის გადაკეტვას და საუბრობენ ასევე იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გადავიდა რეჟიმი აი იმ ეტაპზე, როდესაც უკვე ჟურნალისტებს აღარ აძლევს შესაძლებლობას ველზე იმუშაონ და თავისი პროფესიული მოვალეობის შესრულების დროსაც კი შეედავონ რაღაც აბსურდულ მოტივებით და დააკავონ ისინი. როგორც იცით, ვახო სანაია ასევე რამდენიმე ჟურნალისტი ფორმულადან არის დაკავებული იმის გამო, რომ თითქოს მათ ქუჩა გადაკეტეს აი ამ მოტივით, ისინი 15 დღიან პატიმრობაში არიან გაშვებული და სწორედ აი ამ პროცესებს აპროტესტებენ დღეს აქ მყოფი ჟურნალისტები და ასევე საუბრობენ იმაზე, რომ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყანაში თავისუფალი და კრიტიკული მედიის არსებობა იმისათვის, რომ თავისუფალი აზრი არ იყოს ბოლომდე გამქრალი ამ ქვეყანაში, რადგან ჟურნალისტები ჩვენ ვშრომობთ მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებისთვის, საზოგადოების ინფორმირებულობისთვის და იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში თითოეული მოქალაქის უფლება იყოს დაცული. და თუ არ იქნება მედია და თუ არ ვიმუშავებთ ჩვენ ჟურნალისტები, საზოგადოებას არ ექნება საკმარისი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ქვეყანაში, ირღვევა თუ არა მათი უფლებები და მათი უფლებების დარღვევის შემთხვევაში ისინი რეალურად ვერ მოახერხებენ საკუთარი უფლებების დაცვას, თუ კი მათი ხმის გამხმოვანებელი და მათი უფლებების დამცველი ამ ქვეყანაში აღარ იქნება. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს ბათუმელების დამფუძნებელმა, მზიამაღლობელმა. ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში ევროპის უმაღლესი ჯილდო მიიღო, სახაროვის პრემია გადაეცა მას. დღეს გახდა ამის შესახებ ცნობილი. და ასევე ამ ფაქტს გამოეხმაურა არაერთი ადამიანი და მზია მაღლობელის ამ პრემიის დაჯილდოებას განიხილა იმ კონტექსტშიც, რომ ეს ეკუთვნის ეს ჯილდო არა მხოლოდ მზია მაღლობელს, არამედ ქართველ მებრძოლ ხალხს, რომელიც თავისუფლებისთვის იბრძვის რამდენიმე თვეა უწყვეტად ამ ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესანარჩუნებლად. ასევე მინდა გითხრათ, რომ სახაროვი იყო საბჭოთა დისიდენტი და მისი სახელობის პრემია 1988 წელს დაარსდა ევროპარლამენტში და ეს პრემია არის, როგორც გითხარით, უმაღლესი ჯილდო ადამიანის უფლებების სფეროში. ყოველწლიურად გაიცემა ეს ჯილდო და გადაეცემა იმ ადამიანებს, ვინც იბრძვის დემოკრატიისა და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების დასაცავად. დღემდე რამდენჯერ ხო ეს პრემია აქვს ძალიან ცნობილ ადამიანებს მიღებული, მაგალითად სახაროვის პრემია 1988 წელს როდესაც დაარსდა პირველად, ის გადაეცა ნელსონ მანდელას, სამხრეთ აფრიკის პირველ პრეზიდენტს. შემდეგ ამ პრემიით დაჯილდოვდა არგენტინელ მშობელთა ასოციაცია. ამ პრემიის მფლობელია ასევე კოფი ანანი და კიდევ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანები, მათ შორის 2009 წელს მაგალითად სახაროვის პრემია აიღო საზოგადოება მემორიალმა, გავლენიანმა ორგანიზაციამ. მათ შორის გემახსოვრებათ ალბათ მალალა იუსაფზაი, პაკისტანელი ქალი, რომელიც თავის ქვეყანაში იბრძოდა განათლების უფლების მოსაპოვებლად და იცით რომ ის თალიბებმა თავში დაჭრეს და მიუხედავად იმისა, რომ ის მძიმეს მდგომარეობაში იყო, მაინც გადარჩა და ახლა ის ემიგრაციაში ბრიტანეთში ცხოვრობს. თუმცა როგორც ვიცით, დღემდე აგრძელებს ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში მუშაობას. და ასე ძალიან გრძელია საკმაოდ ეს სია, თუმცა რამდენიმე მათგანი გამოვყავით იმისათვის, რომ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ, როგორი ადამიანები იღებენ სახაროვის პრემიას და რა არის მათი დამსახურება ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში. ჟურნალისტების სოლიდარობის აქციის პარალელურად აჭარის მთავრობის სახლთან მოქალაქეა მოსული. მე შევეცდები რომ გადავიდე და მოგასმენინოთ ინფორმაცია თუ რას ითხოვს ეს ადამიანი. ეტლში მჯდომი ადამიანია და ის თანმხლებ პირთან ერთად არის მოსული. ჩემი კოლეგები უსმენენ მას და მინდა რომ მოგასმენინოთ. ბათუმელების ლაივში ხართ. ჩემი კოლეგები ისმენდნენ თქვენგან თუ რა პრობლემით ხართ აქ მოსული და თუ გაგვიზიარებთ ჩვენს, რამ შეგაწუხათ, რის გამო ხართ აჭარის მთავრობის სახლის წინ და გაქცევენ თუ არა ყურადღებას? ძალიან უყურადღებოდ ვარ ამ წუთში. ყველანაირად. რა გიჭირთ, რის გამო მოხვედით? ამ წუთში კედლები და სახლის კედლების გამაგრება და სახლის დახურვა მინდა. სახლი გაქვთ ავარიული? დიახ ბატონო. რამდენი ხანია, რამდენი წელია თუ თვე? მე 2012 წლიდან ვიტყო რაც 2012 წლიდან, ანუ გამოდის სადღაც 13 წელია ითხოვთ სახლის გადახურვას და ყურადღება არ მოგაქციეს. არა, ჯერ კიდევ არა. და რას ამბობენ? კიდე ერთი 13 წელი გჭირდებაო, თუ რა? ახლა კიდე განცხადება მაქვს შეტანილი და ეს რადგან არჩევნები ეირია, მერი დეინიშნოს და მერე რაღაც იქნებაო. ანუ 12 წელია ითხოვთ სახლის გადახურვას და ახლა კიდე გეუბნებიან, რომ მერი დაინიშნოს და მოგაქცევთ ყურადღებასო. და რას ნიშნავს ეს თქვენი აზრით? რატო იღებთ ასეთ პასუხს? არ ვიღებ მაგ პასუხს. არანაირად. ანუ არ აინტერესებთ ამ ქვეყანაში მოქალაქე და ადამიანი? კაკას მაგას ვამბობ, არ აინტერესებენ. დიახ. გლეხი დღეს ბიძინა ივანიშვილის ხალხს არანაირად არ აინტერესებს გლეხი. მხოლოდ და მხოლოდ აინტერესებს ვინც რომ ხელფეხიანია და გვერდშია მოუდგება მას. მე პირადად განცხადებას ვუწერ ახლა იმას იმხელა ძალა თუ სხვას ძალა არ აქვს. ოთხი ჯერ როგორ გევიდა მან თქვენი სახელი? შადიე მოფინაძე. ქალბატონო შადიე, ეს თქვენი შვილია? დიახ ბატონო. ორივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ხართ, ხო? დიახ. და როგორ პირობებში გიწევთ? ალბათ მძიმე პირობებში გიწევთ ცხოვრება. სახლი თუ გადახურული არ არის, ესე იგი წყალით ჩამოგდით, ხო? აუცილებლად მობრძანდით. რითი არსებობთ, რითი გაგაქვთ თავი? არსებობით მეზობლები, ახლო მეზობლები მეხმარებიან, ასე თუ ქალაქში გამოვიდე მე დამინახა მე დახმარებას მიწევენ. ანუ ხალხი გეხმარებათ და არა მთავრობა. მაღაზიები და ასე ეზოს მაღაზიები. აი აქ რამდენი ხანია რაც დგახართ და ვინმემ თუ გამოგაკითხათ? 15 20 წუთია რაც მოვედი. რას გეუბნებათ დაცვა? გითხრეს რამე? აი სამი ადამიანი გადგათ თავზე მე მგონი, ხო? და აი ამ მამაკაცს დაველაპარაკე და და რა თქვეს? ამას ავხსენე და თამაზაშვილთან გინდათ შეხვედრა, ამიტომ მოხვედით? დიახ. და რას გეუბნებიან? ჯერ არ მინახა ამას ველაპარაკებოდი და მოვიდნენ რა. პირველად მოხვედით თუ მანამდეც მოსულ ხართ აქ? ბევრჯერ ვარ მოსული აქ. მერე ბევრჯერ ახან მოგვედით, როდისმე შეხვედით? სანახავად. როგორ შევალ არც იმის არც გამოდიან. ნაკაშიძე გამოდის. თამაზაშვილი არის სამსახურში. თამაზაშვილი ახლა სამსახურში არის თუ არა, მეგობრებო? ლაპარაკი აკრძალული გაქვთ? სამსახურში არის თუ არა, მაინტერესებს და მოქალაქეს თუ შეხვდება. ეს რაღაც სადმე დოკუმენტში გიწერიათ, რომ მოქალაქეს არ უნდა გასცეთ პასუხი? ასე გესაუბრებიან თქვენც დუმილით? არ კი ბატონო, თუ არავინ მოგაქციათ ყურადღება, რას აპირებთ? კიდევ მოხვალთ? არა. მაქვს რა სხვა გზა არ მაქვს, საქმე ვერ წავალ. ერთი აგერ და ერთი ადგილზე გამგებელთან. სხვა ვერ სხვათა შორის ხელისუფლება, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ადმინისტრაციული შენობები იყოს ადაპტირებული და თქვენ შეგეძლოთ თუნდაც ეტლით შესვლა შენობაში, მაგრამ როგორც ხედავთ, ადაპტირებული არ არის ეს შენობა. არემონტებენ წლების განმავლობაში, მაგრამ ადაპტირება არ გაუკეთდა ამ შენობას, ხო? ანუ რომც გინდოდეთ, ვერ შეხვალთ ფიზიკურად შენობაში. ესეც პრობლემაა. თქვენი შვილი ასე ქუჩაში უნდა იყოთ? ეს ჯანმრთელობისთვის საშიში არ არის? რა ვქნა, ვერ კარგით, მადლობა და ჩვენ დავბრუნდებით თქვენს პრობლემას და დავინტერესდებით გვაინტერესებს თუ მოგაქცევთ ვინმე ყურადღებას და საერთოდ გაგცემენ თუ არა პასუხს. მადლობა დროებით. მოქალაქეს ვესაუბრებოდით, მეგობრებო, ბათუმელების ჩართვას, ვინც ახლა შემოუერთდით. ეტლით მოსარგებლი ადამიანი თავის შშმ შვილთან ერთად დგას აჭარის მთავრობის შენობის წინ იდგა და ის ამბობს, რომ 12 წელია, რაც მთავრობას თხოვს, რომ მისი ავარიული სახლი გადახუროს და შეუქმნას მას ელემენტარული პირობები იმისათვის, რომ სახლში იცხოვროს, თუმცა როგორც ჩვენს ჩართვაში მოისმინეთ, 12 წლის განმავლობაში მოქალაქე ამბობდა, რომ არავინ დაინტერესებულა აჭარის მთავრობიდან მისი ბედით, მისი ცხოვრებით და ახლაც დგას თავის შშმ შვილთან, აი როგორც დაინახეთ აჭარის მთავრობის სახლის წინ, თუმცა ვერ ჩიგნით შედის, არც არავინ უშვებს პრინციპში, მაგრამ არც შენობა არ არის ადაპტირებული, რომ თავად შეძლოს ამ შენობაში შესვლა და არც არავინ აქცევს ყურადღებას. აი ასე ქუჩაში ზიან და ელოდებიან ოცნების მთავრობისგან პასუხს, თუმცა როგორც დაინახეთ და როგორც მოისმინეთ, არავის აინტერესებს მოქალაქეების ბედი ამ ქვეყანაში. ქუჩის მეორე მხარეს იცით, რომ ჟურნალისტები მართავენ სოლიდარობის აქციას და სოლიდარობას გამოხატავენ ფორმულას დაკავებული ჟურნალისტების გამო, რადგან როგორც გითხარით, ჩვენს ჩართვაში ფორმულას სამი ჟურნალისტია დაკავებული მხოლოდ ადმინისტრაციული ბრალდებით, რადგან მათ ედავებიან ქუჩის გადაკეტვას რუსთაველის გამზირზე, ასე რომ ვთქვათ. თუმცა დღეს რეჟიმი მივიდა იმ მდგომარეობამდე, რომ ადამიანებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელსაც შეიძლება რაღაც პირადი პრობლემა ქონდეთ, ან გაცივებული იყვნენ, ვირუსი ქონდეთ, ან შეიძლება, როგორც გუშინ ერთ-ერთმა მოქალაქემ თქვა, კბილებს იკეთებდა და ამის გამო ეკეთა სამედიცინო პირბადე. ამის მიუხედავად მოვიდეს პოლიცია, ერთი არა, თან შეიძლება 10-15 პოლიცია შემოგეხვიოს ირგვლივ და გაგაჩეროს ქუჩაში მხოლოდ იმიტომ, რომ გიკეთიათ ჰიგიენური პირბადე. აი ამ მდგომარეობაში ეს რეალობა გვაქვს დღეს ქვეყანაში, რომ პოლიცია დღეს დასდევს ნიღბიან ადამიანებს, პირბადიან ადამიანებს და არა კრიმინალს, ვთქვათ, რადგან თუ სტატისტიკას გადავხედავთ, საკმაოდ გაზრდილია ამ ქვეყანაში კრიმინალი, თუმცა პოლიცია დღეს დაკავებულია მოქალაქეების დევნით და აინტერესებს და ოქმებს ადგენს და ლუქავს ამ საგულდაგულოდ 20, 15 და 30 პოლიციელი ლუქავენ ამ ერთ პირბადეს, რომელსაც მოქალაქეს ხსნიან. აი ამ სურათს უყურებთ დღეს, აი ამ კომიკურ და თან ტრაგიკულ სურათს უყურებთ ამ ქვეყანაში და შეიძლება ქუჩაში მიდიოდეთ და რა ვიცი, მოხვდეთ რაღაც პოლიციის შავ სიაში, იმიტომ რომ რუსთაველი გადაკვეთეთ, ან რუსთაველზე გაიარეთ ნიღბიანმა. აი ამ რეალობაში აცხოვრებს დღეს ქართული ოცნების რეჟიმი საზოგადოებას, ამ ქვეყნის მოქალაქეებს და აქ მყოფი ჟურნალისტები, რომელსაც თქვენ თვალს ადევნებთ და ასევე ის ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად უკვე მე-10, მე-11, 11 თვეა რეალურად მე მგონი გასული, რაც ქვეყანაში საპროტესტო აქციები იმართება, დგანან იმისთვის, რომ სწორედ ამ რეალობაში არ გაიღვიძოს მთელმა ქვეყანამ. პრინციპში გაღვიძებული ვართ, მაგრამ უფრო უარეს მდგომარეობაში რო არ აღმოვჩნდეთ რა. და რა ვიცი, იქ სადაც ვთქვათ, ქუჩაში დგომის გამო გაკავებენ და ციხეში გიშვებენ და პირბადის გაკეთების გამო გაპატიმრებენ, წარმოიდგენეთ ეხლა ხვალ შეიძლება რაღაც უფრო სასაცილო რაღაცის გამოც შეიძლება გაგაჩერონ და დაგაკავონ. რა თქმა უნდა, ეს იმის სიმპტომია და იმაზე მიანიშნებს, რომ ქვეყანაში დიქტატურა ძლიერდება რეალურად და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას კიდევ უფრო მეტი საფრთხე ექმნება ამ ქვეყანაში. და თუ არ იბრძოლებს საზოგადოება საკუთარი უფლებების დასაცავად, იმ უფლებების დასაცავად, რომელიც კონსტიტუციით არის განსაზღვრული, დაცული ამ ქვეყანაში და ის, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში თითოეულ მოქალაქეს უნდა ჰქონდეს თავისუფლად აზრის გამოხატვის საშუალებაც, ქუჩის გადაკეტვის საშუალებაც და აქციის გამართვის საშუალებაც, ეს ჩვენს კონსტიტუციაში გვიწერია და სწორედ ამ კონსტიტუციური უფლების შეზღუდვა ხდება დღეს ქვეყანაში და ამას აპროტესტებენ დღეს აქ შეკრებილი მედიის წარმომადგენლები და ის საზოგადოების ის წარმომადგენლები, რომლებიც სხვადასხვა ქალაქებში რამდენიმე თვეა პროტესტში იმყოფებიან. აი ამ ადგილას ასევე შეგახსენებთ, რომ ბათუმში ყოველღამით იმართება მოქალაქეების საპროტესტო აქცია, მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრმა კობახიძემ განაცხადა, რომ ის წყვეტდა, ქვეყანა აჩერებდა ევროინტეგრაციის პროცესს 2028 წლამდე და აი ამ განცხადებას მოყვა მასობრივი საპროტესტო აქციები და მღელვარება ქვეყანაში, რადგან საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ეწინააღმდეგება ამ ქვეყანაში ევროინტეგრაციის პროცესის შეჩერებას, რადგანაც იცით, რომ საქართველოს მიღებული აქვს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, ასევე ბუნებრივია აქედან გამომდინარე, ამ ევროინტეგრაციის პროცესიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს თავისუფალი მიმოსვლა ევროკავშირის ქვეყნებთან, ანუ ვიზა ლიბერალიზაცია და თუ კი ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერდება, ამ ყველაფერს ექმნება საფრთხე და როგორც თავისუფალი მიმოსვლის დაკარგვა ამ ქვეყნის მოსახლეობისთვის უდიდესი პრობლემა, ასევე, რა თქმა უნდა, პრობლემა იქნება კანდიდატის სტატუსის გაწვევაც, რადგანაც ქვეყანა მოექცევა იზოლაციაში, ჩვენ დავრჩებით.. მეგობარი ქვეყნების მხარდაჭერის გარეშე და პირისპირ აღმოვჩნდებით ოკუპანტი, აგრესორი რუსეთის პირისპირ, რომელსაც თავისი ინტერესები აქვს, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანაში და მისი ერთადერთი ინტერესი არის, რომ აღარ არსებობდეს ქართული სახელმწიფო, აღარ არსებობდეს ამ ქვეყნის სუვერენიტეტი და იყოს მარიონეტული ქვეყანა, სადაც იმას გააკეთებს, რაც მას სურს. და სწორედ აი ამ რუსულ ინტერესებს ეწინააღმდეგება დღეს პროტესტში მყოფი საზოგადოება, მედია, თითოეული მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის იბრძვის. მე ახლა დაგემშვიდობებით, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვისმენდით, თვალსადევნებთ ჩვენს გამოცემებს, გვისმენთ და შემოგიერთდებით მომდევნო საათებში, მომდევნო დღეებშიც იმისათვის, რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია ქვეყანაში განვითარებული მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ. მადლობა კიდევ ერთხელ დროებით.